ეს უკვე ძალიან მშვიდად ვარ. ან შემდეგ რაც მე ორივე დოზა გავიკეთე ვაქცინაციის, აი სულ დავდოდი, რომ აი ბავშვები როგორ დამეცვა. ველოდებოდი დაშვებას, აი სახელმწიფო რაც გადაწყვეტდა და როგორ კი გამოცხადდა 12 წელზე მეტ ბავშვებისთვის უკვე ნებართვა გაიცა. რა თქმა უნდა, ავუხსენი ბავშვებს დავალაპარაკე, თუმცა არ დამჭირდებოდა დიდი ძალის ხმევა, იმიტომ რომ ანდრია განსაკუთრებით ამბობდა, რომ დედა ბავშვები ვართ მარტივად გადამტანები, გამავრცელებლები და იქნება საშუალება მე გავიკეთე. იბაცა პატარამაც ალექსანდრეს თანახმა იყო და აი გადავწყვეტე რაღაც ისეთი დღე შევაჩიო, თუ აი სკოლაში ცხელი არ შეშულოდა. მოვედი და ძალიან კარგად არის. შვენურად არანაირი რეაქცია არ ქონიათ, გარდა იმისა, რომ ჩვენი ოჯახი დავიცავით, ჩვენ ზირგი მყოფი ადამიანები დავიცავით. მე ვფიქრობ, ეს იქნება რაღაც მაგალითი იმისა, რომ ეს გაურკვეველი გენეზისის შიშებიც გავფანტოთ და დავარწმუნოთ ადამიანები იმაში, რომ ვაქცინა ყველაზე მეტად გვიცავს დღეს სხვა წესების დაცვასთან ერთად. ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე გააკეთეს დღეს ჩემმა შვილებმა და მოგიწოდეთ ყველას, დავიცვათ პირველ რიგში ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახები, ჩვენ ზირგი მყოფი ადამიანები და დავიცვათ თვალინდელი დღე.